გიორგი გისმენთ ბატონო გია თქვენ როგორც ახსენეთ თქვენ მრავალი პროფესია გაქვთ ან სხვადასხვა პროფესია სხვადასხვა მიმართულებები რამდენად იქონია ამ პროფესიებმა თქვენ ჰობზე გავლენა იმიტომ რომ ჩვენ ვიცით რომ თქვენ გაქვთ სხვადასხვა სურათებს აგროვებთ ნახატებს ასევე სხვადასხვა ნივთებს ინახავთ თქვენს კაბინეტში და თითოეულთან თქვენი მოგონებები არის დაკავშირებული მე რო გითხათ რომ ჰობი არა მაქვს დამიჯერებს ნახატები არის ჩემი ჩემი დახატული ოღონდ არა მაქვს ჰობი ეს ხდება ისე უცნაურად აი გავედი დაუშვათ დავინახე პატარა რკინის ნაჭერი და ვხედავ ამ რკინის ნაჭერს გატეხილი თებში მაგ რომლის გადაგდებას მენანება წავიღე დავაწეპე თებში და გეგონება თევზია ანუ ჰობი კი არ არის აი თავის თავად მოდის გეტყვით ახლა ერთ რამეს აი ხობია დაუშვათ მეუბნებიან მე ვკერავ ხსოვ ნარგავებს ვაკეთებ მთელი ზამთარი პატარა ჩითილები გამომყავს მე ამას ვრგავ ერთ მშვენიერ დღეს აი ესე სახელოები მოვაჭერი პერანგს გადავაბი სახელოები და გავიკეთე კაშნი ანუ რისკმა მინდა იცით რასაც ვაკეთებ ეს არ არის ხობი მომინდა გავაკეთე მომინდა დავხატე აი ესე ვცხოვრობ